წარმოგიდგენთ ჩვენს შემდგომ სტუმარს, თეატრმცოდნე ნიკოლოზ წულუკიძე შემოგვიერთდა. ნიკოლოზ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ვიზიარებთ მწუხარებას და მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. ნიკოლოზ, თქვენ გქონდათ ურთიერთობა უწმინდესთან ბოლო პერიოდის განმავლობაშიც, მათ შორის ინტერვიუ გაქვთ არაჩვეულებრივი ჩაწერილი 9 აპრილის მოვლენებთან დაკავშირებით, რაც კარგად დამახსოვრდა საზოგადოებას, იმიტომ რომ უწმინდესმა ბევრი ისეთი რამ მოყვა, რაც მანამდე უცნობი იყო საზოგადოებისთვის. დიდ ეროვნულ საზოგადო და საეკლესიო მოღვაწეს ემშვიდობება ქართველი ერი, ძალიან დიდია ჩვენი ტკივილი და პატრიარქი ვიცით რომ ყველას ნუ გეშიდა იმედი იყო, განსაკუთრებით როდესაც ადამიანს უჭირდა, აი ტრაგედიის დროს, ტკივილის დროს და ვიცი რომ თქვენთვისაც ასეთი იყო და აი თქვენი პატრიარქი, დამოკიდებულება პატრიარქთან და რა ვიცი, აი დღეს ეს ამ განწყობაზე რაც ახლა არის, ძნელია რა თქმა უნდა საუბარი, ყველა ტკივილში ვართ და ეს მწუხარება გვაერთიანებს, მაგრამ აი უფრო ისეთი რაღაცები მინდა გთხოვოთ რომ გაიხსენოთ, რაც ისე მძაფრად შემორჩა თქვენს მეხსიერებას პატრიარქთან დაკავშირებით. პირველ რიგში ის თვალსაწიერი ალბათ და მისი აზროვნების რაღაცა გეოგრაფია, რომელიც იმდენად დიდია, რომ წარმოუდგენელია ნებისმიერ დროში ამაზე საუბარი მოასწრო. აი ხა სწორედ გუშინ შემხვდა თამაზ შხენკელის ჩანაწერი, როგორ დაიბარა ჩუმად, როგორც კი მან დაიწყო პატრიარქმა თავისი მოღვაწეობა, დილითო სადარბაზო და მღვდელი მოვიდაო და ისე გამიკვირდაო, იმიტომ რომ მაშინ მღვდლობების ნახვა იშვიათობა იყო და როგორ მითხრა რომ უნდა დავიწყოთ თარგმანებიო და ვახუშტი კოტეტიშვილით დაწყებული ბაჩანა ბრეგაძით დამთავრებული, როგორ შეკრიბა ეს ხალხი და დაიწყო ეს დიდი საქმე. არ ვიცი, დამთავრებული კინოთი თუ თეატრით თუ მისი დამოკიდებულებით, ნუ ჯერ ისეთი მგონია რომ ეს ყველაფერი განსაზღვრული იყო იმით, რომ ამ დიდ მასშტაბთან, დიდ აზროვნებასთან ერთად ის იყო შემოქმედი ადამიანი იყო. ეს არ იყო სასულიერო პირი, რომელიც უბრალოდ წერდა. აი იმ არაჩვეულებრივ მუსიკასაც რაღაცა გადასარევი ხარისხით და რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიული თამაშით აკეთებდა. ის არაჩვეულებრივი ხატები, რომელიც მან შექმნა და დაწერა, ესეც იყო, ეს არ იყო აი რაღაცა იმიტომ აღსანიშნი, რომ ეს იყო პატრიარქის გაკეთებული. სხვათა შორის პატრიარქის ინტერვიუს უსმენდი დღეს ეხლა ყველა არხზე პატრიარქთან დაკავშირებული გადაცემებია და აი ამ თავის მხატვრობაზე საუბრობს უწმინდესი და ესეთი რამ ბრძანა, რომ მე არ ვარ მხატვარიო, მე ხატვის დროს ვისვენებო, ანუ თავის თავს ისე ეტყობა თავმდაბლობით და თორე მართლაც თქვენ რასაც ამბობთ, ნიკოლოზ ნამდვილად ასე არის. კი, ეს ფრესკები, ვისაც უნახავს, ამაში მერე ცოდნა, აი ღრმა ცოდნა იმ საქმის, რასაც აკეთებდა, ხო? აი ხუროთმოძღვრებით დაწყებული ფოლკლორით დამთავრებული. აი ის როცა საუბრობდა თეატრზე, მე ზუსტად ვგრძნობდი, რომ მან თეატრი არაჩვეულებრივად იცოდა. მე არ დამავიწყდება არასოდეს, როცა გაიგო, რომ მე ისტორიულ ჰერეთში, ჩვენ რო საინგილოს ვეძახით ხანდახან, ხშირად მიწევდა სიარული და ერთხელ მე ვთხარი თოჯინები უნდა წავიღოთ, რომ იქ თოჯინების თეატრი გვინდა გაკეთდეს თქო და მე მაქვს ჩემი თოჯინებიო და აი ესე მთელი კოლექცია თავისი არაჩვეულებრივი თოჯინების გაგვატანა ჩვენ და ნუ ძალიან დიდი ხანი გვჭირდებოდა მტკიცება საზღვარზე მე მამაჩემს და კახა მიქიაშვილს, რომ აი რატომ იქონდა ამდენი თოჯინა, რატო გადაგქონდა საზღვარზე და რო გაიგეს იქ ჰერეთში, რომ ეს უწმინდესმა გაუგზავნა და თეატრის მნიშვნელობაზე, რომ აი იქ სწორედ ქართული თეატრის, სახელმწიფო ქართული თეატრის ფუნქციონირებას რა ადგილი ქონდა, როგორ განიცდიან ფერეიდნელი ქართველები, როგორ განიცდიან თურქეთში მცხოვრები ქართველები. ანუ ეს ყველასთვის რაღაცა დანაკლისი კი არ არის და უბრალოდ დიდი ადამიანი კი არ წავიდა. რაღაც აი დიდი მნიშვნელობის ეპოქა დამთავრდა და აი ეს რიგი ჩუმი, აი სიმშვიდის რიგს დავარქმევდი, რომელიც აი რაღაცა მიუყვება ეს ხალხი, აი სულ მახსენდება, რომ ეს გზა ღვთისმშობ ტაძრამდე მიმიყვანს და აი ხალხი ადგას გზას, რომელიც ტაძრამდე მიდის და იმ ტაძარში ელოდებათ მათი ყველაზე დიდი სიმშვიდის ნუგეში, რომელიც ყველას საკუთრივ აგრძნობინებდა, რომ. ის მისთვის ძვირფასი იყო, აი ყველა ადამიანს ჰქონდა განცდა, რომ პატრიარქისთვის ჩვენ განსაკუთრებულად ძვირფასები ვიყავით, განურჩევლად სტატუსისა, ფენისა და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემთვის ეს არის ძალიან სევდიანი და თან ძალიან მნიშვნელოვანი მანიფესტი, რაც ხდება. პატრიარქის ღვაწლის დადასტურება და გამარჯვება მისი მოღვაწეობის ალბათ. ზუსტად, აი ეს ადამიანები, რომლებიც გაუთავებელი რიგი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რამაც მე უნდა გითხრათ, რომ სასიამოვნოდ გაკვირვებული დამტოვა, მე არ მეგონა თუ იმ რიგში ამდენი ახალგაზრდა იქნებოდა. აი ეს არ იყო მარტო რაღაცა შუა და უფროსი თაობის მრევლი, აი ახალგაზრდა, ყველანაირი პოლიტიკური თუ სოციალური თუ ყველანაირი შეხედულების ადამიანი გაერთიანდა და ყველა თავის ადგილას გამოხატავს და ამ კუთხით მგონია, რომ პატრიარქის ჩვენ გვაქვს უწყვეტი კადრები ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრიდან და მაყურებელი თან ადევნებს თვალყურს აი ამ უწყვეტ ნაკადს, რომელიც მიემართება სამებისკენ, რათა გამოემშვიდობოს ჩვენს სულიერ მამას. ნიკოლოზ, პირადი ისტორიაც, რაც ვთქვათ პატრიარქთან გაკავშირებს, ისეთი იცი რა, აი ყველაზე მძიმე ალბათ იყო, აი ხა თუ მოусმენთ, ვისაც შეხება ქონია, ყველა იხსენებს მაშინ, როცა ყველაზე მეტად უჭირდა, რა დროს გაჩნდა პატრიარქი ხსნელად და ნუგეშად. და რამდენიმე თვალებში ხო არ იყურებოდა ესეთ, იტყოდა ორ სიტყვას ბოლოს განსაკუთრებით და შენ თითქოს სავლელი გზა გამოგიჩნდებოდა. როცა მე ყველაზე მეტად გამიჭირდა და ყველაზე რთული დრო დადგა ჩემ ცხოვრებაში, ჯერ წერილი მოგვწერა და მერე დაგვირეკეს საპატრიარქოდან, რომ გელოდებათო და მე და ჩემი მეუღლე წავედით. ეს იყო მე მგონი პირველი გასვლა ჩვენი სახლიდან, მივედით და იმდენად რთული იყო მისთვის ჩვენთან შეხვედრა, რომ რაღაც აი წამებში ვიგრძენით, რომ ჩვენ იქით რაღაცა ზიანს ვაყენებთ, იმიტომ ისე გაუჭირდა და თვითონ გამოვედით იმ წუთში და მერე მეუფე შიოს ვესაუბრა და რაღაცა უკვე მივხვდით, რომ ძალიან ძნელი იყო მისთვის, ჩვენთვის ამაზე საუბარი და რაღაცა აღარ შევაწუხეთ. მაგრამ სულ აი როცა ესე გიჭირს ადამიანს, ვცდილობ ისეთ ადამიანებთან ქონდეს ურთიერთობა, ვინც ეს გზა გაიარა, ჩემ შემთხვევაში ის რაც მე დამემართა, ხო? და ვინც ფეხზე დადგა და ყველა აი ტარიელ ხარხელაურით დაწყებული, მარიკა კვალიაშვილით დამთავრებული, ყველა ამბობდა, რომ აი მე უწმინდესმა ესე მითხრა და აი ამის მერე და მერე უკვე ის რაღაცა სწავლება შენც თითქოს რაღაცა ორმაგ პასუხისმგებლობით აგრძელებ და ამასობაში დრო გადის. დრო გადის, რომ შენ რაღაცა საქმე გაქვს გასაკეთებელი, რაღაცა ორი კაცის სიკეთე გაქვს გასაკეთებელი, შენი შვილის და შენის, რაღაცა უნდა მოეხმარო შენ თავს, რომ რაღაცა ბოროტება არ მოგერიოს ამ დროს და ამ ყველაფერში აი უწმინდესის ქადაგებები, ეპისტოლეები, აი ეს ყველაფერი მე ძალიან მეხმარებოდა. თუმცაღა ეს მე არ მიყვარს როცა ესეთ რაღაცაზე ხმამაღლა, ეს იმდენად ინტიმურია, რომ შენთვის უნდა აკეთო და ჩუმად უნდა იყო. და აი ამ კუთხით ნუგეშად, არ ვიცი, აი იმ დიდი მასშტაბით, დიდი სიკეთით, რაც ამ კაცმა ერთხელ თამაზ გვაჯანტირაძემ თქვა და ძალიან მომეწონა და სრულიად ვისიარებ ამ შეფასებას, რომ ილია მეორე ილიაო და იმ დროში, ურთულეს დროში, რომელშიც სწორედ მას მოუწია ყოფა, მე ერთხელ ჩავწერე ველის ციხეში ძალიან ასაკოვანი მამაო, რომელიც უწმინდესზე უფროსი იყო, გაცილებით და ჩვენო მცხეთაშიო რომ მოვიდა პატრიარქიო, წერაო გვასწავლაო გაფხვიერებულ მიწაზეო, ესე დევს სხვათა შორის ეს ინტერვიუ YouTube-ზე, ანუ აი ესეთი ეკლესია ჩაიბარა. ლოცვანი არ არსებობდა, ანუ ხელნაწერებს ავრცელებდნენ და მიწაზე გაფხვიერებულ მიწაზე გვასწავლიდა წერა-კითხვასო. აი ასეთი ეკლესია ჩაიბარა და აი ასეთი რამე გააკეთა. და ურთულეს დროში აი ამ რაღაცა ბოროტების თუ რა არ ვიცი, დაუნდობლობის თუ გაუტანლობის ყოფაში, რომ მან შეძლო რომ აი ეს გაერთიანება გააკეთა, ეს მგონია რომ ადამიანს ეს არ შეუძლია, კაცს ეს რაღაცა სხვა ძალით და სხვა სიკეთით არის. ნიკოლოზ, აი ინტერვიუ ვახსენეთ და თუ გაიხსენებ აი იმ პროცესს, ვთქვათ, ჩაწერის დათანხმების პრინციპში სანამ უწმინდესს შეეძლო ყოველთვის, ესე იგი, ყოველთვის უყვარდა. ტელევიზიასთან თანამშრომლობაც, ურთიერთობა მედიასთან და არაერთი ინტერვიუ არის სხვათა შორის და დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენს არხზე გადიოდა ეს ინტერვიუები და იმდენი სიბრძნე მოდიოდა, ალბათ თითოეულ სიტყვას პატრიარქისას კიდევ და კიდევ უფრო მეტად დავაფასებთ, აი მომავალში კიდევ სხვანაირად მოვუსმენთ. 9 აპრილის თემა ძალიან მტკივნეულია ჩვენი ქვეყნისთვისაც, ჩვენთვისაც და პატრიარქისთვისაც. და აქ რა ქვეტექსტებია, ალბათ თქვენც და ჩვენი მაყურებელიც ხვდება და იქ სხვადასხვანაირი ინტერპრეტაციები და შეფასებები. აი მე მინდა ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ თუ მოიცლის გულდასმით მოусმინონ ამ ინტერვიუს. იქ ისე ზუსტად ყვება. და ჩვენ კიდე ბევრი რამე რაღაცა მოუფრთხილდით პატრიარქს და რაღაცები არ გავუშვით, თუმცაღა კი მაქვს ეს ყველაფერი შენახული ვინჩესტერზე. დიდი ინტერვიუ იყო, საკმაოდ დიდი ინტერვიუ და ამიტომ აი როგორ ზუსტად ყვება და როგორი ხედვის წერტილი აქვს, რომ ის რა მორალური კოდექსით და რა რაღაცა საერთო დიდი მასშტაბის ხედვით ხელმძღვანელობდა მის ყველა სიტყვის თქმაში და ყველა ქმედებაში, რაც იმ დღეს იქ მოხდა, იმ ძალიან ტრაგიკულ, ძალიან სევდიან დღეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ამიტომ მე მიხარია, რომ ეს ამის შესაძლებლობაც მქონდა, რომ რაღაცას მასთან აი ეს ინტერვიუ ჩაგვეწერა, რომელმაც კიდევ უფრო სხვანაირად გადააფასა იმ მოვლენების აღქმა, რომელიც იმ დროს 30 წლის წინ მოხდა, 30 წლის თავზე ჩავწერეთ ჩვენ ეს ინტერვიუ. დიდი მადლობა, ნიკოლოზ. მადლობა. რომ ამ რთულ დროს გამონახე დრო და ჩვენთან მოხვედი. ნიკოლოზ წულუკიძე თეატრმცოდნე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.